2014 წლის რეგიონული პროექტების განხილვა იყო. ძირითადი პრიორიტეტები არიან გზები, წყლები და ამასთან დაკავშირებით იყო მუშაში ხოდა. ვაგონი მინისტრი დავით ნარბანია იყო ჩამოგზავნებული. მიღებული იქნა მითითებები და აღნიშნული მითითებები გათვალისწინებული იქნება მუშაობის პროცესში. განვიხილეთ ამ პროექტების განხორციელების გეგმა, გრაფიკი და ტენდერებთან და პროექტების ხარისხთან დაკავშირებული ნიუანსები, ამიტომ გარკვეული რეკომენდაციები მიეცათ ჩვენი სამსახურების პირ მუნიციპალიტეტებს, რომ საპროექტო სამუშაოების განხორციელების მშენებლობის პროცესში გაითვალისწინონ ყველა ის ნიუანსი, რაც თანახლავს ამ პროცესებს, რათა დროულად განხორციელოთ პროექტები ერთის მხრივ და მეორის მხრივ მაქსიმალურად დავიცვათ ხარისხი და ხარისხიანი სამუშაოების შევასრულოთ.